გაიცანით ოტოქას ტიპის 3 Lite, ჭკვიანი განახლება თქვენი მანქანისთვის. ამ კომპაქტური e-box-ით ეკრანი Android მულტიმედიურ ცენტრად იქცევა. შეაერთეთ USB პორტში და წამებში ახალ გამოცდილებას მიიღეთ. P3 Lite სადენიან CarPlay-ს უსადენო CarPlay-ით და Android Auto-თ აქცევს, რაც კავშირს უფრო სწრაფს და მოხერხებულს ხდის. Android 12-ით 4GB ოპერატიული და 64GB მეხსიერებით ის შეუფერხებელ მუშაობასა და თქვენი საყვარელი აპლიკაციების თავისუფლად დაყენებას უზრუნველყოფს. უყურეთ YouTube-ს, Netflix-ს, მოусმინეთ Spotify-ს და გამოიყენეთ Google Map-ი ან Waze თქვენი მანქანის ეკრანზე. შეგიძლიათ რამდენიმე აპლიკაცია ერთად ჩართოთ ეკრანის გაყოფით ნავიგაციისა და გართობისთვის. Wi-Fi-ით, Bluetooth-ით და სიმბარათით თქვენი მანქანა მუდამ კავშირზეა, სადაც არ უნდა წახვიდეთ. შეერთეთ. ძალიან მარტივი დასაყენებელია. Ottocast P3 Lite აქცევს თქვენს მანქანას გასართობ ცენტრად. იფილეთ ottocast.g.